საზოგადოებრივი კვების ობიექტებში შესაწვავად გამოყენებული ცხიმის ხარისხს ამოწმებს სურსათის ეროვნული სააგენტო. ამ დრომდე შემოწმებულ ობიექტებში დარღვევები არ გამოვლენილა. მთელი ქვეყნის მასშტაბით მოწმდება მსხვილი და მცირე ობიექტები. მაღალი ტემპერატურის შედეგად დროთა განმავლობაში ზეთში გროვდება ისეთი ნაერთები, რომლებიც ჯანმრთელობისთვის არის საფრთხის შემცველი. რეკომენდირებულია ხშირი ცვლა. სურსათის ეროვნული სააგენტო მოუწოდებს მომხმარებლებს, რომ დარღვევების აღმოჩენის შემთხვევაში ინფორმაცია დატოვონ ცხელ ხაზზე 15 01. სურსათის ეროვნული სააგენტო მუდმივ რეჟიმში ახორციელებს საზოგადოებრივი კვების ობიექტებში ზეთის ხარისხობრივი უნებლობის პარამეტრების შემოწმებას. როგორც მოგეხსენებათ, როდესაც ხდება ზეთის ხშირი მოხმარება, ამ დროს წარმოიქმნება ნაერთები, რომელიც მავნეა ჯანმრთელობისთვის. სურსათის ეროვნული სააგენტო მუდმივ რეჟიმში ახორციელებს კონტროლს, თუ აღმოჩნდება, რომ ზეთის პარამეტრები არის არადამაკმაყოფილებელი, ამ დროს ბიზნეს ოპერატორს მიეცემა მითითება.